პატარა ქალაქში. ხან დღისით, ხან ღამით, ხან მზეში და ხან ქარში. მალე, მალე ხომ იცი რომ მიდის და აღარ იცის დრო. ახელ თვალებს სინანულს ძნობ, მერე გვიან ვხვდები რომ ის იყო, ვინც გიყვარს, ის იყო, ვინც გახსოვს, ის იყო. ელენე სწრაფად! დაგვაგვიანდება ბებო. დაგვაგვიანდება? რომელი საათია? არა, არ გვაგვიანდება ჯერ, მაგრამ თუ დროზე არ ისაუზმებ, აუცილებლად დავაგვიანებთ. აუ, თუ ვერ მოვიფიქრე რა ჩავიცვა, საერთოდ არ მინდა საუზმე. ბებო, გუშინ საღამოს ხო გავამზადეთ ჩასაცმელი, რაც უნდა ჩაგეცვა. აუ, ახალი ჯინსი ჩავიცვი და ის ზედა არ უხდება. ბებო, ასე თუ უნდა ინერვიულო ყველა სკოლაში წასვლაზე, მაშინ სულ არ მინდა შენი სკოლა. ეგრეც არ ვნერვიულობ, უბრალოდ მინდა რომ ლამაზად ვიყო. შენ სულ ლამაზი ხარ, ბებო. გეხვეწები საუზმე უცებ რა. აი, ერთ ზედასაც მოვიზომებ და მერე. კაი. სწრაფად ოღონდ. ბაბა, ჩაი თუ ყავა? კობა? ჩაი გინდა თუ ყავა? არა, მე თან დავისხამ რა, ცოტა ძლიერი ყავა მინდა. უ, შენც არ გეძინა ელენესავით? ელენეს არ ეძინა? არა, ეძინა კი, მაგრამ ორი დღეა ვერ გაურკვევია რა ჩაიცვა სკოლაში. აა, თხილად, ტილოა მანდ, ტილოთი აიღე. მოდი დაჯექი მე დაგისხამ. დაჯექი. მაცივარში მალაოა და ის წაისვი და უცბად გაგიჩერებს ტკივილს. არ მინდა. იცი რა ვქნათ? შენ წყნარად ისაუზმე და მე წავიყვან ელენეს სკოლაში რა. კი. მშვიდად იყავი, დაისვენე, ისაუზმე. წავიყვან უცებ რა უნდა. გამარჯობა. გამარჯობა ქალბატონო ანა. გამარჯობა. როგორ ბრძანდებით? კარგად, მადლობა. თქვენ? ჩვენ თქვენი სტაჟიორები ვართ. ვაიმე ხო, დამავიწყდა ბოდიში. სტაჟიორი უნდა მოგიყვანოთო, მოგიყვანოთ რა პრინციპში მეჭირდებოდა, მაგრამ ოთახში რატო ხართ? ეგ ამის იდეა იყო. რა მნიშვნელობა აქვს, შენც ხო აქ ხარ? კარგი, ერთი წუთიც, მაგრამ მე ერთი სტაჟიორი მჭირდებოდა. სწორად გახსოვთ. ალბათ რაღაც შეცდომაა. ან შენ ხარ არასწორად. შეიძლება HR-ს ორივე მოეწონოთ, იმდენად კარგები ხართ და ამიტომ დაგტოვათ. დასხადით. სახელები? სალომე. მე ერეკლე. მე ანა ვარ, კიდევ ერთხელ სასიამოვნოა თქვენი გაცნობა. რაღაცებში დამჭირდება თქვენი დახმარება, ხო? და ჩემგანაც თუ რა თქმა უნდა რამეს ისწავლით, მხოლოდ გამიხარდება, ყოველფერში დაგეხმარებით. ოფისი დაათვალიარეთ უკვე? კი, სამჯერ. რა იყო, ესე მოგეწონათ? არა, ჩვენი ბრალი არ არის, უბრალოდ თქვენ დააგვიანეთ ნახევარი საათით და ალბათ საცობი იყო. ხო, თან ლიფტიც არ მუშაობს. გინდათ დავრეკავ, ლიფტს გავაკეთებ. არა, არა. იყოს დარეწავენ და ყველაფერს მოაგვარებენ, თქვენ არ იღრმავოთ. კარგი. ჩვენ საკმაოდ ბევრი საქმე გვაქვს, მაგრამ დღეს შევეცდები, რომ ძალიან არ დაგთუერთოთ, ხო? Excel-ში რომელი უკეთესად მუშაობს? მე. მე. კარგი. ანბანით დავიწყოთ. ესე იგი, ე არის პირველი ანბანში, ამიტომ ერეკლე დაიწყებ შენ. სალომე გააგრძელებ შენ. და ასე უფრო დავეწყობით, ხო? ნამდვილად. როდის მერე დაიწყო ამ ბიჭმა ტელეფონის უყურადღებოდ დატოვება. როგორ მიყვარს ეს ფილმი? რა იყო, რატო ხარ ესეთ ჩაფიქრებული? კობაზე ვნერვიულობ. კობაზე? რა არის ეს ამხელა ღვეზელი რო წამოგიღია მალხას არ დაუტოვე? მალხას აქვს საკმარისი, მითხარი შენ რა ჭირს კობას? მე არ ვიცი ნუნუ რა, აი ეს ბოლო თვეები ვერ ვცნობ. ძალიან გაფანტულია, თითქოს სხვაგან არის. ანუ? აი ელაპარაკები და არ ესმის. მერე გონია რომ გისმენს, აღმოჩნდება რომ ნახევარი არ გაუგია. ოი. თავიდან მეგონა რომ მეჩვენება, მაგრამ არა, აშკარად არ მეჩვენება. ხო და უნდა მივიდეს აუცილებლად ექიმთან. ხო, მეც ეს ვიფიქრე, იცი? დღეს ვეტყვი აუცილებლად. დაელაპარაკე და უთხარი, რომ ნევროლოგთან მივიდეს. როგორ ფიქრობ, ნევროლოგს? აუცილებლად მე გავიგებ ვინ არის ამ სფეროში ყველაზე კარგი და გეტყვით. აუ, ნუ გთხოვ რა. რას მთხოვ ეხა არ გცხვენია? რათ მინდა თხოვნა? კაი, მოდი გადაიღე რა. არ მინდა არა. რა არ გინდა, მოდი. რა კარგ ხასიათზე ხარ, ჰა? ის მიხარია, რომ გასაქმებ თან ხელფასს გიხდი. აა, მივხვდი. ახალი შეკვეთა გაქვს? დიახ. მაგრამ მთავარია ეს სასწრაფოდ დავამთავროთ და მერე დავიწყოთ ის. რა პრობლემაა, ისედაც ოთხი კაცის საქმეს მარტო ვაკეთებ. აუ, იცი როგორ დავიღალე? კაი რას ვიღალე? ხო. იცი რა რთულია? გუშინ ერთი ბავშვი ორჯერ დავბანე. ხო, მერე მაგას რომ მივხვდი, ის ვეღარ გავიხსენე, რომელი დავბანე. და შემდეგ თავიდან მომიწია ორივეს დაბანო. მეც რა გამოდის, რომ ერთი ბავშვი სამჯერ დაბანე და მეორე ერთხელ? ხო. ბანაობის დროსაც ვერ არჩევ? არა, ეგრე ბანაობის დროს ვარჩევ. კაი, არა უშავს, დაამუღამებ შენ კი. კობა სად არის? არ ვიცი, რაღაც საღდლად გავიდა და მალე მოვალ. ისე აი ამ შეკვეთასაც და იმ ახალსაც ძალიან მალე დედას უტირებთ მე და კობა. აი ნახავ. ხო, რა ზვიად რა. ცოტა ტემპს თუ არ მოუმატეთ? კლიენტებს დავკარგავთ რა. უნდა მოუმატოთ და მოუმატოთ რა. მედი შენ იცი. ხო, ნინა. მოიცე, რა? საავადმყოფოში რა გინდათ? არა, რა ჭირს? არა, კარგი, დაწყნარდი, უთხარი, რომ მამიკო გზაშია და მალე მოვა, არ იტიროს. კარგი? რა ხდება? რა საავადმყოფო? უნდა წავიდე რა, ნინიმ დამერიგა და ბავშვი არ იცნობს და საავადმყოფოში არიან ყველანი ჩემი. კაი, არ ინერვიულე ხა, ისეთი არ იქნება სესში არაფერი რა. ბოდიში რა, გავალ და დაგირეკავ საღამოს, კარგი? რომელი არის? გვანცა თუ შმაგი? რა ვიცი, რა მნიშვნელობა აქვს, ორივე ერთი არ არის? იცი თუ რამეა დამირეკე, დამირეკე. გამისკდა გული. ეს რვეული მერეხზე დაგრჩა და 10 წუთია მოგზდებ. სწრაფად იდარბი ხარ. დაჯექი, მოდი. არ ვიცი როგორ გითხრა, მაგრამ ტყუილა ირბინე, ამ რვეულს მაინც კლასში ვტოვებ ხოლმე. მე კი მეგონა დღიური ან რამე პირადი იყო. არა, ეგეთებს აღარ ვწერ. რატო? რა, ვინმემ რო წაიკითხოს? შეგიძლია სკოლაში იპოვო რამე დასამალი ადგილი. მერე კლასელებმა რო წაიკითხონ. მაშინ მე შემიძლია შეგინახო. იქნება დარჩენ არ მინდა რომ წაიკითხო. არ წავიკითხავ. დედას გეფიცერ. <laughs> რას უსმენდი? ბილია? ეს ახალი ალბომიდანაა. კი. ვა. TikTok-ზე როგორ ხარ? დაგამატებ და ბილის ძალიან მაგარ ედიტებს ჩაგიგდებ. მომენტ შეგიწევ. მადლობა. აბა ხვალამდე. ხვალამდე. ო კარგი, გაჩერდი, თორე თაბრო დამეხვა რა. ნუ რა ვქნა, ნერვიულობ. დაჯექი და ისე ინერვიულობ. არა, ესე არ შემიძლია რა. რატო ტირო და ნეტა მამას ვაშკაცი, ჰა? აუ ზვი დასახმარებლად დაგიძახე და უფრო მანერვიულებ. რა ვქნა, სხვანაირად არ შემიძლია. ვაიმე, ნინო ექიმო, როგორ არის შმაბუნა? რა ვიცი, მშვენივრადაა, რა უჭირს? რას ქვია, რა უჭირს, გასკდა ბავშვი ტირილით. ტირიან ბავშვები, ბატონო. ანუ მხოლოდ ტირო და მეტი არაფერი არ ჭირს? ნუ, გაზები ჰქონდა ცოტა. მაგრამ ეგ არაფერი, გაზები ყველა ბავშვს აწუხებს. აქტიურებული ნახშირი მივეცით და უკვე ჩაეძინა. ამის გამო მოვედით აქ? რა ვიცი. გაზები ბავშვებში გავრცელებული პრობლემაა, მაგრამ ამის გამო მოყვანა არ იყო საჭირო. ბავშვს ჩემს კაბინეტში სცინავს. გამოგიყვანთ და უკვე შეგიძლიათ წაიყვანოთ. უკვე? დიახ. დიდი მადლობა ექიმო, წავიყვანთ. რა? სამუშაო დღე თითქმის დამთავრდა უკვე და იმის ნახევარიც არ გვაქვს გაკეთებული, რაც დავგეგმეთ. მე მგონი მართლა რაღაცა გვჭირს, იცი? კაი, გასპერ რა. ორი ფეხი და ორი ხელი მაქვს. მაგრამ აი ამაზე მეტს მე მარტო ვერ გავაკეთებ. ვიცი. მეც ეხლა ვცდილობ.